ისტორიკოსებს 1306-დან 1945 წლამდე ევროპული გაერთიანების 200-მდე განსხვავებული პროექტი და ხედვა აქვთ აღნუსხული. აქედან ევროპული გაერთიანების მცდელობების ისტორიაში გამოყოფენ სამ მნიშვნელოვან პერიოდს: განმანათლებლობას, პირველ და მეორე მსოფლიო ომებს შორის პერიოდს და პერიოდს მეორე მსოფლიო ომის შემდგომ. ევროპის გაერთიანების განმანათლებლობამდე არსებული პროექტები ყოველთვის არ ასოცირდებოდა პროგრესულ იდეებთან. პირიქით, გაერთიანების ხედვები სოციალური ცვლილებების თავიდან არიდების ერთ-ერთი გზაც იყო. ეს იმ პირობებში, როდესაც იმპერიული თუ პაპის გავლენებისგან გამოყოფის მიზნით სახელმწიფოები უფრო მეტი დამოუკიდებლობისკენ ისწრაფოდნენ, რაც შემდგომ უკვე 1648 წელს ვესტფალიის ზავით და ერი სახელმწიფოების სუვერენული იდეის დაფუძნებით დაგვირგვინდა. იმ დანაწევრებულ სივრცეში, რაშიც ევროპა მოიაზრებოდა, იმ პერიოდში, როდესაც ღვთისგან ბოძებული აბსოლუტური ძალაუფლების კრიტიკა და სეკულარიზმის იდეების განვითარება დაიწყო, დიდად სასიამოვნო სულაც აღარ იყო იმის შეხსენება, რომ ის, რაც ამ სივრცეს აერთიანებდა, სწორედ საერთო ქრისტიანული იდენტობა გახლდათ. ამ ისტორიულ ეპოქაში არსებობდა უფრო ნეიტრალური შინაარსის სახელდების აუცილებლობა და ევროპამ სწორედ ეს ნეიტრალურობა იტვირთა. აქედან მოყოლებული ტერმინი აქა-იქ კი არ გვხვდება, არამედ ფართოდ მკვიდრდება და პოლიტიკური მოაზროვნეებისა და ფილოსოფოსებისათვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საფიქრალს წარმოადგენს. იწერება ტექსტები ევროპულ მშვიდობასა და ევროპული სახელმწიფოს საჭიროებაზე, სადაც ზოგჯერ დღევანდელი რუსეთისა და თურქეთის ტერიტორიებიც არის მოაზრებული. ოდნავ მოგვიანებით ეს გვირგვინდება იმანუელ კანტის 1795 წელს გამოცემული ცნობილი ნაშრომით მუდმივი მშვიდობის შესახებ, რომელიც შემდგომში საფუძვლად დაედო დემოკრატიული მშვიდობის თეორიას. ანუ თანამედროვე დაშვებას იმის შესახებ, რომ დემოკრატიული ქვეყნები საგარეო ურთიერთობებში უფრო მშვიდობიანები არიან და რომ მაგალითად 90-იან წლებში ყოფილი სახელმწიფო სოციალიზმის დამთავრებას და ამ საზოგადოებებში დემოკრატიის დამყარებას ისტორიის დასასრული უნდა გამოეწვია, ხოლო ლიბერალური დემოკრატია ყველა მთავრობისათვის მმართველობის საბოლოო ფორმა უნდა გამხდარიყო. ევროპული მშვიდობის იდეალების განვითარების ოქროს ხანად პირველ და მეორე მსოფლიო ომებს შორის ეპოქაა მიჩნეული. კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი პირველი მსოფლიო ომის შემდეგ გაერთიანებული ევროპის იდეის განხილვა კიდევ უფრო მეტად დაუახლოვდა მშვიდობის იდეას. 1919 წლიდან 39 წლამდე სულ რაღაც 20 წელიწადში 600-ზე მეტი სტატია თუ აკადემიური ნაშრომი ქვეყნდება ევროპული ერთიანობის იდეის შესახებ. იწყება პანევროპული მოძრაობები. თუმცა ამ ყველაფერთან ერთად ცხადი ხდება, რომ ევროპული პოლიტიკური ინტეგრაცია მშვიდობის მარტივ იდეაზე უფრო მეტს საჭიროებს. სულ ცოტა ხანში საუბარი ევროპული ერთობის მორალურ იდეებზე, რომელსაც 30-იან წლებში პოლიტიკოსებთან ერთად ლიტერატურული წრეებიც უძღვებოდნენ, მთლიანად დაჩრდილა ჰიტლერის ძალაუფლებაში მოსვლამ. 1933 წლიდან წარმოქმნილ ახალ რეალობაში უკვე თითქმის მთლიანად შეწყდა ევროპის გაერთიანების პროექტების განხილვა. ზოგიერთი პოლიტიკის მეცნიერის აზრით, სწორედ იმ ფაქტმა, რომ ევროპელი პოლიტიკოსები, ინტელექტუალები და პოეტები ევროპის იდეას წმინდა მორალური ღირებულებებისა და იდეალიზმის ჭრილში განიხილავდნენ და არა იმ მატერიალისტური ღირებულებების ჩარჩოთი, რომელიც იმ პერიოდის ამერიკასა და საბჭოთა კავშირში დომინირებდა და რომელიც მასიური წარმოების პროცესზე ამახვილებდა ყურადღებას, გარკვეულწილად დააჩლუნგა ამ ინტელექტუალების უნარი შეწინააღმდეგებოდნენ ჰიტლერის აღზევებას. და ამდენად მათი როლი ევროპული მოძრაობის ამ ისტორიაში გამოუსწორებელ შეცდომადაც მოიაზრება ხოლმე. ევროპული იდეის წმინდა მორალური სულისკვეთება ამ ისტორიულ პერიოდში სავალალოდ დამარცხდა. ევროპული იდეის მორალური და იდეალისტური რწმენები მეორე მსოფლიო ომმა შეარყია. ცხადი გახდა, რომ ევროპული ჰუმანიზმისა და მშვიდობის ომამდე განვითარებული იდეები, მხოლოდ ამ წმინდად იდეალისტურ საფუძვლებზე აპელირებით ვერ განხორციელდებოდა. საჭირო იყო პოლიტიკური ორგანიზების ფორმა, რომელიც ასახავდა მეორე მსოფლიო ომის შემდგომ არსებულ სურვილს და ძლეულიყო ნაციონალიზმის ყველა შესაძლო გამოვლინება. ამ პერიოდიდან დაიწყო ევროპული ფედერალიზმის მოძრაობა, რომელიც ერთი შეხედვით უპირისპირდებოდა ომამდე არსებულ იდეალიზმს, მაგრამ მისი ერთი ნაწილი მაინც ჯერ კიდევ ეგრეთ წოდებულ წმინდა იდეალისტურ ხედვებს უჭერდა მხარს.
ხოლო მეორე ნაწილმა მხარდაჭერა გამოუცხადა ფრანგი პოლიტიკოსისა და ეკონომისტის ჟან მონეს ევროპული ინტეგრაციის პრაგმატულ და ეკონომიკურ თანამშრომლობაზე დაფუძნებულ იდეებს. მართლაც, ნაცისტურ გერმანიაზე მოკავშირეების გამარჯვების მეხუთე საზეიმო წლისთავის შემდეგ საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა რობერტ შუმანმა საკუთარი მთავრობის სახელით განცხადება გააკეთა. მის ცნობილ გამოსვლაში, რომელსაც შემდგომ შუმანის დეკლარაციის სახელი ეწოდა, ის ქვანახშირისა და ფოლადის ფრანკო-გერმანული საერთო წარმოების ერთიანი პოლიტიკური ორგანიზების ქვეშ მოქცევას სთავაზობდა, რაში მონაწილეობის მიღებაც სხვა ევროპულ ქვეყნებსაც შეეძლებოდათ. შუმანი მის მიმართვაში საუბრობდა საერთო ეკონომიკურ დაგეგმარებაზე, სატარიფო ბარიერების შემცირებასა და წარმოების კვოტების ჰარმონიზებაზე, რასაც საფრანგეთისა და გერმანიის და შემდგომში დასავლეთ ევროპის ეკონომიკური განვითარება უნდა გამოეწვია. უნდა გაეძლიერებინა ევროპული სოლიდარობა და შეეცვალა იმ რეგიონის ბედი, რომელიც დიდი ხნის მანძილზე დაკავებული იყო საომარი შეიარაღებებისა და თავად ომების წარმოებით. Faisant depuis plus de 20 ans le champion d'une Europe unie, la France a toujours eu pour objet essentiel de servir la paix. L'Europe n'a pas été faite, nous avons eu la guerre. L'Europe ne se fera pas d'un coup, ni dans une construction d'ensemble. Elle se fera par des réalisations concrètes, créant d'abord une solidarité de fait. Le gouvernement français propose de placer l'ensemble de la production franco-allemande de charbon et d'acier sous une haute autorité commune. როგორც თავად ევროპული პოლიტიკის მეცნიერების ტრადიცია გვეუბნება, შუმანის დეკლარაცია ეს იყო გარკვეული ტიპის კარტელური გარიგების შემოთავაზება, რომელიც მიზნად ისახავდა ქვანახშირისა და ფოლადის ორ უმთავრეს სტრატეგიულ სფეროში კონკურენტ პარტნიორებს შორის წარმოების კოორდინაციაში მოყვანას. თუმცა ამასთანავე ეს იყო გრძელვადიანი და დიდი მიზნების მქონე დასავლეთ ევროპის მასშტაბური ინტეგრაციის ისტორიული პროექტი, რომელიც მარშალის გეგმის მიზნებს ბევრად აღემატებოდა. შუმანი თავის დეკლარაციაში მიუთითებდა, რომ თუ ეს გეგმა წარმატებული იქნებოდა, მაშინ ევროპა დაგროვებული რესურსებით შეძლებდა აფრიკის კონტინენტის განვითარებას, რასაც ის ევროპის ერთ-ერთ უმთავრეს ვალდებულებად მოიაზრებდა. ზოგიერთი ავტორის მტკიცებით, ევროპის კოლონიურ წარსულზე ეს მითითება გვეუბნება, რომ მიზნად იყო არა უბრალოდ ფოლადისა და ქვანახშირის კვოტების დაწესება, არამედ დღის წესრიგში იდგა ისტორიული და გლობალური მნიშვნელობის მიზნებიც. შუმანის დეკლარაციის შემდეგ სულ რაღაც ერთ წელიწადში შეიქმნა ევროპის ქვანახშირისა და ფოლადის გაერთიანება. გაერთიანების დამფუძნებელ დოკუმენტად პარიზის ხელშეკრულება ითვლება, რომელიც დიდწილად იმეორებდა შუმანის დეკლარაციის პრინციპებს და ხელმომწერების მოვალეობად რაცხავდა მსოფლიო მშვიდობის დაცვას, სოლიდარობის იდეის განმტკიცებას და ეკონომიკური განვითარებისათვის საერთო ბაზის შექმნას. ხელმომწერები თანხმდებოდნენ, რომ ერთმანეთს დახმარებას გაუწევდნენ წარმოების გაფართოების პროცესებში, ცხოვრების სტანდარტს აამაღლებდნენ და წევრი სახელმწიფოების ისტორიულ მტრობას საერთო ინტერესების გატარებით ჩაანაცვლებდნენ. საგულისხმოა, რომ დაკვირვებულ ისტორიკოსებს არ გამორჩენიათ ის ფაქტი, რომ მიუხედავად იმისა, რომ თავდაპირველ ხელმომწერთა შორის იყვნენ ისეთი სახელმწიფოებიც, რომელთა ისტორიაც აფრიკის კოლონიზაციის ისტორიასთან მკვეთრად იყო გადაჯაჭვული, შუმანის დეკლარაციის მითითებები აფრიკის კონტინენტის განვითარებასთან დაკავშირებით პარიზის ხელშეკრულების პრეამბულაში აღარ იყო ნახსენები. საინტერესოა თუ როგორ შეგვიძლია გავიგოთ ევროპიანიზაციის იდეასთან დაკავშირებული იმედები და მოლოდინები, ან მათთან დაკავშირებული პოლიტიკური და იდეოლოგიური საკითხები. ამ შეკითხვაზე პასუხის გასაცემად ზოგიერთი თეორიული ტრადიცია იმ სისტემური კონტექსტის გააზრების აუცილებლობაზე მიგვითითებს, რომელშიც ევროპული ინტეგრაცია განხორციელდა. ყველაზე გავრცელებულ ნარატივებში ევროპის საერთო ინსტიტუციური სისტემების შექმნის ისტორიას ყვებიან ხოლმე იმ უამრავი ხელშეკრულებისა თუ რეგულაციის კონტექსტში, რომელთა მიღებაც მშვიდობისა და დემოკრატიის ღირებულებებით იქნა ნაკარნახევი. თუმცა გლობალური კონტექსტი, რომელშიც ეს ინტეგრაცია განხორციელდა, არანაკლებ მნიშვნელოვანია ევროპული ინტეგრაციის გაგებისათვის. როგორც ნიდერლანდელი პოლიტეკონომისტი ბასტიან ვან აპელდორნი აღნიშნავს, იმ პერიოდში ეს კონტექსტი უკვე განსაზღვრული იყო ამერიკული ჰეგემონიით და მის მიერ წარმართული გლობალური აკუმულაციის პროცესით.
ევროპული რეკონსტრუქცია კი დაკავშირებული იყო ამერიკული ტრანსნაციონალური კომპანიების მიერ დომინირებული ფორდისტული წარმოების გაფართოებასთან და მასიური მოხმარების ნორმების დამკვიდრების აუცილებლობასთან. ამ კონტექსტში ევროპული ინტეგრაციის იდეა მხარდაჭერილი იყო ნაწილობრივ შეერთებული შტატების კერძო კაპიტალისა და გეოპოლიტიკური ინტერესებით და ნაწილობრივ თავად დასავლეთ ევროპული კაპიტალის ინტერესით, რომელიც ევროპული თანამშრომლობისა და საერთო ბაზრების დაფუძნების გზით ცდილობდა უმთავრეს სექტორებში კონკურენტულობის განვითარებას. დროთა განმავლობაში კი ამგვარი თანამშრომლობების გაფართოება ახალ ინსტიტუციურ ფორმებს ქმნიდა. ამდენად მეინსტრიმული ნარატივების საპირისპიროდ, რომელიც ევროპულ ინტეგრაციას დიდწილად შიდა ევროპულ პროცესად წარმოაჩენს, არსებობს ხედვები, რომლებიც ევროპული ინტეგრაციის პოლიტიკების უმთავრეს განმაპირობებლად გლობალურ კონკურენციას მოიაზრებს. ამ გაგებით, თუ ვესტფალიის სისტემის მიერ წარმოებული სუვერენულობისა და საერთაშორისო დიპლომატიის იდეა ეფუძნებოდა ევროპის გარეთ ნაწარმოებ კოლონიურ ომებს, იგივე პერსპექტივიდან მეორე მსოფლიო ომის შემდგომი ევროპული ინტეგრაციაც იმ დანაკარგის ანაზღაურების მცდელობა იყო, რომელიც ევროპულ ქვეყნებს კოლონიების დაკარგვით მიადგათ. თუმცა ამჯერად ეს განხორციელდა ევროპული ბაზრების დაცვითა და ევროპული კაპიტალის გლობალური გაფართოების ხელშეწყობით. ამდენად ამ ხედვით ევროკავშირის დაბადება იმდენად გლობალურ პროგრესად კი არ არის მიჩნეული, არამედ ეს იმ გლობალური პოზიციების შენარჩუნებისა და დაბრუნების ძალისხმევაა, რაც ევროპას მანამდე კოლონიური ეპოქის დროს ჰქონდა. აქვე საინტერესოა, რომ მას შემდეგ, რაც ევროპის გაერთიანების პროექტი რეალობაში განხორციელდა, ევროპელმა ინტელექტუალებმა დაკარგეს ინტერესი ევროპული საკითხის მიმართ და მეტიც, ისინი ხშირად კიდევაც ეწინააღმდეგებოდნენ ევროპის იდეას. ამას ევროპის ინტელექტუალების პარადოქსსაც ეძახიან ხოლმე. და ეს გარემოება ნაწილობრივ იმითაც აიხსნება, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ისეთ გლობალურ კონტექსტში, რომელიც ერთის მხრივ ცივი ომის და მეორეს მხრივ დეკოლონიზაციის პროცესებით იყო განსაზღვრული, ევროპის იდეა უკვე ისეთ აღნიშნულებთან ასოცირდებოდა, როგორც იყო ჰიტლერი, ჰოლოკოსტი, კოლონიალიზმი და ხშირად ძალადობრივი დეკოლონიზაციის პროცესებიც. ამ ეპოქის მიერ წარმოქმნილი სულისკვეთების კონტექსტში ევროპელი ინტელექტუალებისთვის უკვე შეუძლებელი იყო ევროპის იდეების უნივერსალურ იდეებთან გაიგივება. ისინი მიუთითებდნენ, რომ თუ ევროპამ ომის შემდგომ გაერთიანება შეძლო, ეს არც გულუხვი და არც უნივერსალისტური იდეებით არ მომხდარა. არამედ ეს წმინდად ეკონომიკური და ტექნოკრატიული მოტივებით იყო ნაკარნახევი. 1990-იანი წლებიდან ევროპული პოლიტიკური აზროვნების სივრცეში ხელახლა წამოიჭრა ინტერესი ევროპის მიმართ. ევროპელმა ინტელექტუალებმა, რომელთაც აქამდე ევროკავშირის ინტერესი ნაკლებად ჰქონდათ, ევროკავშირის იდეის ისეთ ფართო პოლიტიკურ და ფილოსოფიურ პრობლემებთან დაკავშირების აუცილებლობა დაინახეს, როგორიც არის ლიბერალური დემოკრატიის საკითხები, კონსტიტუციური პატრიოტიზმი და ასე შემდეგ. დღეისათვის ევროკავშირის იდეა მრავალი ევროპული ინტელექტუალური ტრადიციისთვის ისეთი პოლიტიკური სივრცის იმედისმომცემ დაპირებას წარმოადგენს, რომელიც ნაციონალიზმს სცდება და წარსულის ავადსახსენებელი ისტორიის განმეორებას შეუძლებელს გახდის. სხვები კი კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ ტექნოკრატიულ, დეპოლიტიზებულ და საბაზრო ძალაუფლებაზე დაფუძნებული პოლიტიკური ერთობის მოდელს.